მოგესალმებით ჩემო ძვირფასე. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა. კარგი ფიქრებით მოხედით მე და ჩემს ღმერთს. გიყურებთ და მიხარია. გული იმაზე მწყდება რომ ბარტო გიყურებთ და მეტი არაფერი. მე ახლა 75 წელს გადაცილებული. ეს ოხუცი მწერალი კაცი. ბარტო სიტყვა რჩევით თუ შეგეწებით, თორემ აი ჩემი ბარჯელა რაღაში გამოგადგება. არ დაიღალთ და არ მოგწინდეთ. ამერც გთხოვთ ხოლმე. ახლა თქვენ კარგად იცით რომ თეატრში ხარ. ისიც კარგად მოგეხსენებათ რომ თეატრში ყოველთვის გამოგონილი სიყვარულის, გამოგონილი სიცოცხლის და გამოგონილი სიკვდილის უბრალოდ გიწევთ. ეს თეატრის საქმე. ხუთი წუთის წინ მოკვლილი მსახიობია. გამოვა, თავს დაგიკრავ და თავის გზით წავ. მე მწერალი ვარ. ვიცი ძალიან ძნელი იქნება, მაგრამ ერთი რამე შეიძლება გთხოვოთ. შეიძლება წარმოიდგინოთ, რომ თეატრში არ ხართ. აბა სადეთ? თქვენ კარგად იცით, რომ თეატრში თამაშობთ. რა უცნაური სიტყვა რა? თამაშო. მე არ თამაშო. ყველაფერს ესადაგება ეს მშვენიერი სიტყვა წერვის ცხოვრების გარდა. მე სათამაშო არ ცალი. და კიდევ ერთი, იქნება რამე გაიხსენოთ. მე გასახსენებელი არაფერი მაქვს. რასაც თქვენ ნახავთ, ჩემს მიერ კარგი გამოტანჯული ცხოვრების გზა. მე
იმ ცხოვრები ცხოვრობ დღესაც. Да თუ ეს თამაშია თქვენ თვითონ გასაჭირეთ. მე არ თამაშობ. თამაში უკეთესადაც შეიძლება. ჩემი უიღბლო შვილი მესისა. უდროოდ სამშობლოსათვის ზვარაკად შეჭირული შვილი. ბაქანზე ქანდაკებასავით მდგარი თეთმოსასხამიანი ადამიანები თითქოს ერთდროულად აბოძრავდნენ და ვაგონისკენ წამოვიდნენ. ვაში მე ვიცანი აჩა ბაჩად, მაგრამ ჩემსკენ აჩქარები წამსული. ჩემი ბაჩა Estaba viajando. Бет пару გამოგაცდები ნოში, წერაც მეტად დაშეს. დაგვარდ. რაჩე წახვედი. მას მე თვალებზე წრებია შეკრშობი. შემათიურება, შემათაცაცმება ქახსის. აღარ ვარ თმე.
ვიდეოზე შავლენოს მიერ გადაღებული შენი ორი პატარა კადრი. მატერიალი უდაბურია. როგორ გავიდე ეს კინოში? სული მას ფიქრობდი, დროზე გათავებული იყო ყველაფერი და შენთან ჩამოსული. ახლა დედა რომ მარტო დარჩა? რა? ქეჩოთება? გამწკი შეპრალების ბრწყობა. იქ ქვევით რომ არ ქონდა? ისე მელაპარაკები თითქოს მე მინდოდა სიკვდილი. გვერდს კი გავიგე ნაღმის ნამსხვრევი საიდან. რა? გეთქი რა? ტკივილი ქარა. თითქოს მეში დამიც. ჰო, რა ვიფიქრე იცი პირველად? მამა ჩემი ჯაჯღას რა გაუძლებს მეთქი? რა ვიცი? სულში ფრიდეს ჩაქჩიდებდი. გიაბრძო. ხალხი ხეს ბიჭები. ქილადაბა. ფრიდებს არანძლევე ვახტანგ გორგას არის პირველი ხარისკის სოლდეს განსაკუთრებული მამაცობისათვის. თანაც სიცოცხლეში. ეცა სულში. თავის გამოჩენა მინდოდა. შენი შვილი ვარ, აგი. შეყრაბეში გამოგეჩი. ხომ გეუნეობდი შვილო, ნუ წახვალ, ნუ დაგვყავ მეთქი. ვინმე ხომ უნდა წასულიყო? ვერ დავიმალებოდი მამაჩემ. თუ სიმართლე გინდა, შენი გულისთვის წავედი. რადიოში, ტელევიზიაში რომ გახმიროდი, სამშობლო დავიცვათ. ხალხს იმას ვათქვევინებდი თავისი შვილი გადამალავო. იმასაც ხომ გეუბნებოდი, რომ ეს უთანასწორო ომია. იმპერია ვებრძვის და ქართველები განწირულები ვართ. მე რა? განწირულ ქართველებს არ უნდა ეხმაროს. ერთხელ გითხავს მამაჩემო აქ ამბავი ჩამოიტანოს. მოტყუებული ჩვენი შვილები დაიხოცნენ. ჩვენ მოტყუებული არ ყოფილვართ მამაჩემო. ჩვენ ზუსტად ვიცოდით რაზეც მივდივართ. როცა ბრძოლაში ებრძვები მამა, გამარჯვების პატარა შანსი მაინც ხომ უნდა ჰქონდეს? ხომ ნახე ერთი წელიწადი როგორ ბომბა უნენ სოფლებს და ჩვენ თვითმფრინავიც არ აგვაფრენინეს? სოჩაში კაპიტულაციაზე ძალით მოგვაწერინეს ხელი, განგვაიარაღეს და მე რა ისევ დაგვესტუმენ თავს იარაღსასო წართმევით. უხანათობა ამაზე შორს ეწა. ეგ პოლიტიკა. მე მეომარი ვიხარ. მაგრამ შენი სიკვდილით ბარტო შენ რომ არ ხდებოდი, ისიც ხომ უნდა გცოდნო? ჩემი დარჩენილი დღეები ერთ სიცხეს საწოლად რომ გაგიდეხე მედალიაში. ახასად მე შენ უფრო ძლიერი მეგონი მამაჩემ.
ქვეყოთ მაგაცები ვიყავით არა? ბაჭა. ბაჭი. ბაჭა. ბაჭა. დასახსენებელი არაფერი მაქვს ვეთქი რომ ვთქარ. დანა შეიძლება ამ უბედურებს დავიწყება. რასაც ახლა მე ვიამბობ, შეიძლება პირადული არ არის, მაგრამ ყოველთვის მიფორიახებ და სულს, მაგალითად არიან შალკულაშვილის ამბავი. ჩემი ჟურნალისტური წარსულიდან იშვიათი ლიტერატურული პერსონაჟი იყო თამარა. იქნება, არ უნდა მეთქვა შვილო, მაგრამ ვერ მოვითმინე და უთხარი. უნდა გეთქვა თამარა. უნდა გეთქვა. მაშ, ისე როგორ უნდა დავნაგდეს, რომ ივერსკიდან კოჟრეთამდე ცოცხალი კაცი დაიკარგოს? განად რო არ არის სიბერის ვიფოფები მჭირდეს. ხანდახან დაფიქრდები ჩემი რევანას მზემა. ოღონდ ხომ არ შამი მსუბუქდა და გზიგჟივით ხომ არ დავეხედა იმეთქი კარგად არა. რა უყოთ გენაცვარ? სიბერე როსტომსაც კი მოხრელიაო. მე რა ხელს დამაყრიდა ერთ გაწლობილ დედაკაცსა? დეპეშის ბრალია. დეპეშის. დეპეშა. დეპეშა რო არ მომსვლოდა, იქნება მეც არ ამეღოთა. ჩემი სანაფხივოხერი მილიონი დატიალებს ამ დუნიაზე და მე რა ოქროს კოჭი ვიქნებოდი, რომ ამოდენა ხალხი შემეწუხებინა. აი, ნახე შვილო. ნახე, ნახე. ნახეთ მიზეზი ჩემი ძირკვთომისა. პრასიმ, საბჩი, ზდოროვიე და მე სანახაჟდენიე თამარა შალკულაშვილისაო. ვასილი კარავაევის წერამს. ივერსკიდან არ გამოგზავნილი. ანუ მე ციან თამარ შავკულაშვილი რომ მე ვარ. იციან თამარა, იციან, მოდი დაჭი. ხერი რუსული არ ვიცი შვილო, მაგრამ დღეში 100ჯერ მაინც ვაბურბულებ ამ დეპეშას. რა უკეთ გაჭირება მიჩვენე და გაქცევას მიჩვენე. შარშანა დეკემბერში მიიღე ეს დეპეში. შვილივით ნაზარდი ჭედილა წამოაქცია. მეზობლებს დაუძახე. ლევანა ცოცხალი მყოლი. გზად ივერსკში შეჩერებულა, რავი და საქმე ქონდა. მალე ჩამოვა მეთქი. მერვეთვე იწურება მას უკანა. არც ამბარი, არც ხაბარი.
ფოჩტის გამგე და კომისარი გაფუჭებული გრამაფონი ვინ ერთი და იმავეს გაიძახიან. რა უკეთო თამარა ძალო, დეპეშა კი ირესკიდან არ გამოგზავნილი, მაგრამ არც თავის გვარს გვიმხელს გამამგზავნი და არც აბრატმი ადრესსა. საკითხები დავაგზავნი. ერთი თვის თავზე ერთი და იმავე პასუხი მიიღე თუ კომისარია ისა თუ ფოჩტის ხაზითა. ეხო შეცვლით. ვასილ კარავაევი ივრევსკში არ ცხოვრობს და არც არასოდეს უცხოვრია ამგვარის კაცა ახაო. გან არ ვიცოდი. გან არ ვიცოდი რომ ეს ვიღაც კარავაევი მოგონილი სახელია. დეპეშა შენი ლევანეს გამოგზავნილია. კაცი ჩვენში არა ჭაჭანეთს. არც კომისარია ჩია დაგარებული და ივერსკში კი არა, თელს ოლქში მოვიძიეთ, კლასაც ვერ მივაგენით. მაშენს დეპეშად უიყოფილებეთ კი, აუხრები ფოჩტის გამგესა. რავი რას ვერ ჩოდი შულო, მაგრამ ლამის არის რომ ბოღმან დამახჩოს. იმან კიდე, ხო დედი ეგება ვინმე გაგეხუმრაო? იქნება მართლა იხუმრავენ თამარ. რაც არ უნდა მინდისაო, ყურში ძიმეთ მისდისაო. განეთყვათ ამ ყოფერი კაცი ფიქრებს, რომ ზის ვიღაც კარავაელის ხამთის გადაღმა და სუინის ფიქსია ეგ ამოყულებული თამადაი, როგორ მოაღოროს და გააცოცურაოს. არა შვილო, არა. თუ გინდა ცხრა ხაზზე დავიფიცავრო, ეგ სულ ჩემი ლევანას ოინებია. მოიცა. თუ მართლა შენი ლევანა, თავისი სახელით რატომ არ წერს დეპეშას? სწორედ ეგრე მითხრა იმ დღესაც წოწლიკანდ ლიზამა და გამხეთქა გულზეა. ვინც ლევანას იცნობდა, იმის გან არაფერი გაუპირდება. აქაც ეგეთი ანცი და ღვთისპირიდან გადავარდნილი იყო. რავი რა შემთხვა, კაცია განა მინდვრის ნიავია შეუმჩნევლად გაილიოს ვენახის ბოლოშია. იქნება ცხვენია კიდეცა, რომ ყველა წალი წამოვიდა და ეგ კიდევ ამდენ ხალ ჩერჩაი ვირასქშია. იქნება ნელინელ უნდა შეგვაჩრიოს თავის მოსვლასა, რომ სიხარულის დელდა არ მოხმაროს თავის გადამრჯოებულ დედაბერსა. მაშინ, კაცია, თქვიანი კაცია იცის თავისი საქმე. თქვენ დარბინ უკავთ, თამარა ისე ვიახ. ერთი პერიოდი ამბროლაურში, ამბროლაურის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილედ მუშაობ. ერთდილით ჩემი თავმჯდომარე ვიყავს. ალო, გორჩაჩევო. ისმენ თვალო ბატონი. ახლა შენთან კარპე გეწაძე შემოვა. ყურადღებით მოუსმინეთ უკაცო. თუ თქვენთან მოდის, მე რაში გამოვადგები? მე თუ მიგითხოს, უთხარი მივლინებაში წავიდახო. ახირებული მოხუცი, აუჩემებია შვილი უნდა აიყვანოს. აიყვანოს მერე ჩვენ რა? რაღა დროს მაგის შვილი 80 გადაშორდა. ბავშთა სახლის გამგეს ყური უნდა ავახიო. ჩვენი დაგველების გარეშე მიგუციათ ბავშვი. ასე უსაბუთო. მეტრიკის გარეშე. ერთი თვია სახლში ყავს, აბა? ძალიან ძიმე მდგომარეობა. კი, კი. შენ უნდა დაარწმუნო. ბავშვი უკანვე უნდა ჩააბაროს აუცილებლად. მეტილი ბატონო, მაგრამ შვილები არ ყავს. როგორ არ ყავს, კაცო? 5 შვილი და 11 შვილიშვილი ყავს. გეწოდინება შე? კლიმენტი გეწაძე, ქუთაისში სპორტკომიტეტში მუშაობს. გუშინი იყო ჩემთან, იტი რამხელა კაცმა. გვიშველეო, რამეო, თავი მოგწვა მამაჩემაო. ამხელა ოჯახის პატრონები ვართ, ეს გვინდოდა ახლა ჩვენო, ერთი სიტყვით. შენ ახალი კაცი ხარ და შენსაც დაიჯერებს. მე არავარი წოდე, მივლინებაში ვარ. მეტილი ბატონო, მამაჩემი ეგრემ სული გაუნათლოს გამჩენმა. განა ახლანდელი მამები ვით გულჩვილი იყო. ერთი გოგო იყავთ, სახლიდან ფეხსთან მადგვევინებდა. რაქალის საქმეა ვენახის ჩირთი ფირთი და ცხარში ძუნძულიო.
ისა ვიყავ ლევანამ რომ ჩამოდი არა თუშური ქუდი ეხურა ამეჩები მიდენიდა და იგრე ღიღინებდა მეცხლის ჭიკჭიკი რა არის ჩამომხედა და გამიცინა და ლამის მიმალუსნა სახლის დირეზე საღდგომე ტრავილით შამიხდა გული იგრე შამიხდა საღამომდე ვერ დავაწყნარე წუხზეთ უკან ჩამოიარა ხარზე კომბალი გაედო და კიარ ღიღიდებდა ხმამაღლა მღეროდა მე გამიმხილა ვიცოდი სიმღერაზე გამოიხედავთ ხა თექსმეტი წლის ვაჟის ჭკუაი დავიხედე თექსმეტი საიტო მაშინა განამეტისა მომსხული ყურდღელივით გავე ჭიმე ჭიშკართანა ალებით გადაიხედა ესოშია და мама ჩემი რომ ვერსად დალანდა პირ გახეულმა გამომიცხადა გამომყვები გოგოცო განადავიდენი გაი არა შეოხერტიალო თორე იქნება ეს ორგობის ქვეყნის სათითაო ზურგზე დაგათვალო მეთქი მას ყველაფერი კარგად ყოფილა აწიმერიც ერთი გვერდის თავზეც მაშულები გამაექსავნა. მოსავალი რო დავაბინავეთ, ჯვარინებს ყვენით. ეგა 11 ოქტომბერი იყო, რა დამავიწყებს. სამი დღის შემდეგ დავძახეს ჯარში. სამი დღე ვიყავით შვილო ერთად და ძოლქმა. სამი პარასკევი არ გაუთენდეს ომის მამგონსა და ჩვენ დამკუპელს. განთიადისას რკინიგზის სადგურზე გავედით. ხმა არ გამოუღია. განაჩემგან გესწავლებათ რა ამბავი იქნებოდა. მილეთის ხალხი ირეოდა სადგურზე და იმ ცრემლვა წიოკობაში მარტო ჩემი ლევანა იდგა ყინჩადა. Ах, сына, не так списай, а...
ჩემი შვილის მეტრიკის თაობაზე გიახელით. რომელი შვილის? ჩემი შვილის, თემურ გეწაძის. მერე აქამდე რატომ არ აიგეთ დაბადების მოწმობა? აა, ხო. ჯერ ორი წლის არის. ახლა ხანს ვიშვილი. და ვინ მოგაშვილა? ვინ მომაშვილა? აა, ხო. ონში რომ უპატრონო ბავშთა სახლია, იქ ვიშვილე ისე? კატაში ჯიბეში დამალულ კატასავით კი გამომდის, მაგრამ მაგარი ბიჭია. ხონიერ ფეხებზე დგას. ოჯახის წევრები თანახმარია, გარკვეულად. ცოლი 16 წლის წინ გარდამეცვალა. ახლა მარტო მე ვარ ოჯახის უფროსი. შვილები არ ყავს? შვილები როგორ არ ყავს? ხუთი შვილი და 11 შვილიშვილი ყავს, მაგრამ რადგინა ზოგი ქუთაისშია გაწეული, ზოგი თბილისში. ჩათვალეთ რომ არ ყავს. მე მარტო ვარ ოჯახის უფროსი. მაპატიეთ. მაპატიეთ კარგი ბატონო, მაგრამ მე კი მოგცემ მეტრიკას, მაგრამ თვითონ კანონში მიწერია რომ მოკლედ შვილებს უნდა დავიკეთოთ. ჯავლა დავაკეთეთ ასე შვილებს. ხო გითხარი ოჯახის უფროსი, მე ვარ მეთქი. ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოთ, კარპე ბატონო, მაგრამ მე მკვიდრეობის. მოიცა, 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 გენაცი, მოიცა. მე ჯერჯერობით სიკვდილს არ ვაპირებ. და მე ღვთისნები თუ როცა წავალ ამ ქვეყნიდან, ყველაფერს ჩემს ხონებას, ჩემს უმცროს ბიჭს თემურს დაუმტკიცებ. რამდენი წლის ბრძანდებით კარპე ბატონო? მაგას არ მნიშვნელობა აქვს, თოხის მოქნება კიდე შემი ძლია. შვილებმა ხომ არ გაგაბრაზეს? კაცო, მე არ სათუძმელობა საჩივება კი არ მოსულა. მაძლე ჩემი საქმეა, მაძლე თუ არა მეტრიკას. კარპე ბატონო, მე კი მოგცემთ მეტრიკას, მაგრამ აჰ, კანონში მიწერია რომ დაბადების მოწმობა საკრებულოს დადგენილების შემდეგ გაიცემა. მაგრამ ეჭვმეპარება რომ გაშიგებარება, ბიჭო, ეჭვი. რომ საკრებულო თქვენ ხარს დაგიჭერთ. ჯერ ერთი რომ ხარდას მომწადე. მეორეც თქვენი კანონიერი შვილები. ეს, ეს როცა თქვენ ჭირდება, ჩემი ხანდაზმულობა ღირსება. როცა მე მჭირდება, მძიმესენი, ხო? ერთი გაიგიფხეთ, კარპე. რა კაცია თქო და მე ახლა თქვენს კარზე იმიტომ მომედი, რომ მეშინია ბავში წიგნის გარეშე დამჭეს, თორე მე ჩემს გუაში უკვე დავადგინე ეს ყველაფერი და დავამტკიცე. ასე ხომ არ არის, კარპე ბატონო? აბა როგორ არის? საკრებულო მხარი თუ არ დაგიჭირათ, ბავშვს ჩამოგართმევ. არა, თქვენ ყველაფერი შეგიძლიათ, მე ვიცი. მაგრამ არც ის დაგავიწყდეთ, რომ
კარპეს ჯერ ჩახმახის გამოკრო შეუძლია და გეკოთ რა ჩვენგან წაიღეთ. ჯოგეობით განთქმული გვარია. თებში მცხოვრობ. უშინდელივით მახსოვს 70 წლის ამბავია. უამრავით ხატავდა მამაჩემს და გეწაძების ძროხას რომ ეძახიან წითელი და გრძელბეწვა რამდენის 10 წლის ბიჭი ვიყავი მთიდან რომ ავიყარეთ და ბარად რომ ჩამოსახდით. ახლაც მახსოვს ვიწრო ხეობაში ამოდენა ნახვის რომ მივერეკებოდი. დღის პეტელი და ძროხის ბღავილი აყრუებდა იქაურებას. ცხენებზე ამხედრებული ქალები ფილიქს მიიკვლევდნენ. მე მამაჩემის გვერდში მივაბიჯებდი და თხის შოლს მივიქნებდი. მაშინ მეუბნებოდა მამაჩემი. ახლაშ კაცი კაცი იყო მიხა გეწაზე აცხონოსება მერთმა. გათხოლი მთელს რაჭაში თხის ყველითა და ჯომარდობით. მოკლედ მეუბნებოდა ბაბუაშვილის ასე მეუვალი მთიდან აიყარა და ჩამოსახდა აქ ბარად. ჩვენ უფრო ქვევით მოვიწევთ ბარის კაცი იქნებიო. მე მაშინ არც ვიცოდი ჩვენი ქვევით ჩამოსახლების მიზეზი და სიმართლე კითხა არც მაინტერესებდა. პირიქით მიხაროდა კიდეც ახალ ადგილას რომ დავსახდებოდით. მოკლედ ჩამოვაგზიეთ ბარში ის ღამეც ის ქვეშ გავათენეთ, მაგრამ მეორე საღამოს უკვე ისნით გადახურული ქოხი გვედგა. მთელი წელი მოვატია მამაჩემმა იმ ქოხში. მერე დაგდოვა ჩვენ, გაირეკა წინ თავის ჯოგი და ისევ ძველ ადგილს თავს დაუბრუნდა. ჩამოქონდა იქიდან ცხენებით ყველი და მიქონდა ამროლაურის ბაზარში გასაყიდა. ამ ყველის გაყიდვაში მეც ვეხმარებოდი ხოლმე. ცოლსათხოვი ჯელი ვიყავი ერთდღეს მამაჩემი რომ ჩამოასვენეს თიდან ურემზე გადებული აბრაგებს მოეკლათ. დავასაფლავებ და მეორე დღეს ახლა მე გავწიე თისკენ მივეპატრონე მამაჩემის ჯოგს, მოვიგდე მხრებზე მეჯოგის ნაბადი და რა ველოდები ახლა ამ ჯოგს. ცოლი შევირთე, ცოლი შევირთე, ვაჟა გაგნიძის ასულს დავადგი თვალი და გავისტუმრე თუ არა ერთ ღამეს მოსალოგინებლად ბარში, იმ ღამეს ახლა მე დამესნენ აბრაგები, მაგრამ მაგრა დაუხდი. ერთი შემომაკვდა, ხოლო მეორემ დაჭრილმა გაქცევით უშველა თავს. მის მერე აბრაგები ახლოს არ გამკარებია, ცხოვრობდი ასე ბეჯოგის ცხოვრობით. ზაფხულობით ეს მთელი ჯალაბობა ჩემთან იყო, ზამთრობით მარტო რჩებოდი საქონელთან. მერე დრო შეიცვალა, ახალი ცხოვრება დადგა, ბავშვები სკოლაში წავიდნენ. თავს არ ზოგავდი, თავს, რომ ჩემზე მეტი თხაძროხა, რომ არავის არ ყოლოდა. ერთ უბედურ დღეს ამომაკითხეს, რვანი იყვნენ, ცხენები ბოსელს მიაბეს და პირდაპირ ჩემსკენ გამოემართნენ. მანძილი ხოხამდე თვალით გავზომე, თოფის გამართვას ვერ ვასწრებდი. წინააღმდეგობის გაწევას ასე არ ქონდა. გაიგეს ეს ამოდენა ნახინი და დამტომეს 7 თხის და 2 ძროხის ამარა. ისის დილა ადრიან გასულიყვნენ ბატონო საბალახოთ. სიმწრით, ჩხილებით მიწას ფოშტიდი, მაგრამ რა უნდა მეკრა? ისევ გავიმართენდე ლელაწელში, ისევ გავაცოცხლე და გავამრავლე გეწაძეების ჯოგი. გამოხდა ხანი და ისევ ამომაკითხეს, რომ ახლა საბჭოს ბიჭებმა
ой მე კარპე ბატონო დიდ პატის გზემთ მაგრამ სამ ხაზ და ერთ როხას უნდა დაჯერდე დადგენილებაო თანაც ეს ჩვენი ბძანება ორ კვირაში უნდა შეასრულო რამეთ რაგაცო რამეთ ჩამოვრეგე ეს ჩემი ნახირი ბავში და ზოგი ჩალისფასად გავყიდე და ზოგიც გავაჩუქე და დავჭია ერთი წროხი შემყურე მის მერე მე პირი არ მიქნია თისაგენ ან რა მინდოდა გეწაძეების ჯოგი სამუდამო ჩაბარდა ისტორია ახლა ამას ყველაფერს რატომ გიყვები შვილო იცი აჭირვება ადრეც ბევრი მინახავს მაგრამ ახლა რომ იცის ისე არასოდეს არ გაჭირვები მე ძველი კერკეტი კაცი ვარ და ერთი წამოდგომა შეიძლება კიდე წამომგვარი თავი მაგრამ სოლი მომიკდა სოლი მომიკდა არც ეს გამკვირვებია ჩემი ხნის კაცი ამ სოლი მოუკდება ამ თვითონ წაიღებს წერილს საიქიოში ჩემი გასაჭირი ახლა ის არის რომ შვილებმა მიმართო შვილებმა ვიღალატეს და მარტო დამტოვეს ამ ხელა ჯალების პატრონი მარტო როგორ დარჩა კაკო აგი გითხარი ხუთივე შვილი ხუთივე ქალაქში გამეცამეთი კაცო მეუბნები ერთი შვილი შვილი მაინც დამიტოვეს ამ ხელა საფკას პატრონობა არ უნდა მეთქი გაგიგონია საქმეში ხარ გაგონებაც არს ხანდახან ჩამოიქროლებენ ხოლმე ამ სონები გამოიღებენ კაცო მაგარიდან ფაკაზიაში ნაკითხორს გააჭაღებენ შუაცეთს გამოპრანჭავენ ჩოხახალუკში და დამსვამენ სტუმრებთან ჩვენი ასი წლის მამა ჩვენი ხანდაზმული მამა ბატონიო თავი მოაქვს სტუმრებთან თავი მოაქვს მაგრამ მე როგორ ვიყინჩები ვიყინჩები და არტისტი ვთამაშობ ღერძელსა და პატიოსან კაცს ბედნიერ კაცს ვის უნდა მე ეს თვალთმოცობა კაცო ვის უნდა დაიფრიფებიან თუ არა მარტო ჩები ჩემს დარდებთან შიში მიყურავს კოჩა შილა ამბობ დროს შიში იმის შიში კი არა რომ უპატრონო მოუკდები და გულზე ხელის დამკრეფი არავინ გაყოლება ყველანი წავალთ იმის შიში მკლავს ადრე თუ გვიან მამალი რომ არ იკივლებს ჩემს ესოში კვამლი რომ არ ამოვა ჩემი ბუხრიდან კაცი ხე როდია ჩემო გოჩა ჩჩილი შემოახმეს და რაიც ცოცხალი დარჩეს ღმერთს ისე მოუწყვია ჩვენი საქმე რომ გულის ხელზე უფრო აკრეც ხდებოდა ხდება და გამოხრუნდა დატუბებულ გულს ვერანაირი შელოცვა ვერ უშველის და ამუშავებს აი ეს გამოხრული გული ახლა რომ კლავს მე სწორედ სულ არ დაკითხავ ამ კარბებატონს სიტყვებით იცოცხლე კაი ბიჭები არიან კი გულზე ხელის ბრაგუნი და შეძახება თქვენი მოსაწონი იციან მაგრამ საქმე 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 იცი რა არის ბაბა კერი არ გააცივო ბალახი არ მოვიდეს შენს კიბეზე რადგან ეს სკოლის ლამაზი შენობა ბაღნები თუ არ იქნა სავსე რადგინდა პანთეონი ახალ მკვდრებს თუ ვერ მიუმატებ მე არც იმისი მე მაქვს უკვე რომ ხვალზე ჩემს ეულ საფლავზე ბალახის გადამცლები მეყოლება ვიმე და ამას მე ვამბობ მე კარპე გეწაძე რომელმაც ხუთი შვილი და 11 შვილი შვილი გამოვზარდა და მაინც მარტო დავჩი მარტო დავჩი კაცი უნდა შვილო სოფელს პატრონი უნდა სოფელს უპატრონო ფასკაში თაგები ვერიანო ხომ გაგიგონია ა ო ამაში არ საკ ტერი არ გამაცინო შვილო ტერი რა სიტყვია 100 წლის მერე მოსულები ეს ჩვენი რაღაცის თუ რაღაცის გამო გაწყვლენ ეს ჩვენი წინაპრები და სოფელს ზოგი აქციესო ვის შემართლები ვერი ადამიანი ვის საკუთარ ღვიძს
აგერ ამასწინათ ახლა. 25-ში კვირას დიდი კეიფი მქონდა სახლში. ჩემ შვილს თუნგები ჩამოუვიდნენ უზბეკეთიდან. სხვა შვილებმაც ამომაკითხეს. ცოლშვილი დიდი სუფრა გაიშალა ეზოში. ბავშვები ხერს გაედნენ. ბიჭო, გავცოცხლდი კაცი, ბიჭო, გავცოცხლდი. Morado, moridara, moradari. Amuraida. Amuraida, sivaraida. ავტომობილებს დაუწყო ძებნა. აბა, ამ ჩემს ძილებს კაცო სუფრის ალაგებაც კი დაავიწყდა. გამომშილებობა იცოცხლე, აბა შენ იცი, მამა ბატონო ნარწნარად იარე, თავი არ გაიციო. მეც დინჯად უკრავ ბატონო სტუმრებს თავს ხელს ვართმევ და რაჭულ დღეგრძელობას უსურვებ. გაიგედეს ის კარი და წავიდნენ. უკან მობრუნებულმა ცოტა ხანს უყური ამ ჩოხაში გამოცხებულ ჩემს თავს სარკეში. და აუ შემცვლა ბიჭო. არა, ია შემცვლა, არა. შემეცოდა და შემცვლა ჩემი თავი. რას იგრიხები ჯო პატრონო? რას იგრიხები ბიჭო და ანდაზე მიტლაპარაკობდა. გძელ-გძელ სადღენძელო ეწვები კი არა, მგელივით უნდა ახმოოდე, ბაბა, მგელივით. ხაფანგში გამული მგელივით ისე აკლა შენი საქმე მეთქი. მერე ავდექი. გავიხადე ეს წუღამესტენი. ჩოხა ახალოთი შევტენე ბუხაში და შეცხლი წაუკიდე. მერე გამოვედი პერაგის სამარა ეზოში, კაცო ეს ეს კურმარილი რა თქმა უნდა ავალაგი. თელი ხამე ძილი არ მომეკარა. თელი ხამე რა ვიფიქ რა ხრამე. ეხლა მოუგიდებ ამას ყველაფერს ეს და გადავუგავონ ჩემ საფკაზარად დედაცვლადირებები, მაგრამ არც ეს მომიწონა. ეს სულელური აზრიც არ მომეწონა. მერე დამელოდე დილა ადრიან ავტობუსს. ჩავჯექი და 9 საათი იყო. უპატრულო საფთა კარებს რომ მიუგაგუნე დირექტორს მეუბნები აზმო აზმო, ასე არ დაასიასა. პატარა, ბიჭი უნდა ვიშო. თორე ვარ ვიცი ჩემ თავს რას დამმართებია. ბიჭო, გამგებიანი კაცი გამიგდის, დალოცვილი. კოჩა, გამომიყვანა ბიჭო. პატარა, ვარსკვლავი ვით ბიჭი, ბიჭო, ისეთი უიმე. ვარსკვლავი ვით ბიჭი გამომიყვანა. თემური დავაქ. დიახ. წავიყვან ამას ახლა სახლში. გავზრდი ჩემ სახელზე. ეხლა ერთი მეზობელი გოგო გყავს, ვითომ ეხმარება, ჩამოდის ხანდახან ამის. აქ მინდა ბაკის დახმარება. ბავშვების მეტი რა გამიზრდია? ჩემო გოჩა, ბავშვების მეტი რა? თხის რძით ზრდი, ხომ იცი? და თხის რძე? ვლებს ამაკებს. შენ კი მეუბნები არ გამოვაო. გასმებ. განცხადება დაწერილი გაკარნებადი. დაწერილი მას. კანცელარიაშია თუ არ დაკარგეს. აბა წამიზანდი და პარასკევს თუ მოეცლებ გამომიერეთ. კიდევაც რომ გადამაყოლოთ თქვენი თემურიას მეტრიკას. მაგ საქმეს ისე გადავწყვეთ შენ რომ გაგიხადენა. $1000 ბიჭო. ფაგას მე დაველაპარაკე. ოუ. მართლა? ოუ. აქ გამი. ვა, მართლა ნოში. აქ კაცი კოფი ხავ. კაცი.
მეკოლი გითხარს რეკავ. შენი მეუღლე ასეთი უბრალო საქმისათვის ყურმის არ აიღებ. იგი მუდამ წიგნის კითხვის ძებნობას. გავრასე. საბადი ვერ ძებობისო. წამოვჭედი და შიშველი ფეხებით ფოსტებს დაუწყეძებ. ჩარი ფოსტი ვერ ვიყო. წამოვდეხი და გავრაზებული მიფაქუნდი ტელეფონს. ალო. ავატი ეს ასე გვენ რომ გამოხარ. ჩაიძარე ჩიმი და რომ შეიძლება. ეხო. ფანქარი მომიმართ. ვიმზადებით. ეხო მე არ მიცნობ. ძალიან ცუდად ვარ, შეიძლება დილამდე ვერ გავატარე. თუ შეიძლება დილით დამირეგეთ 61 ხომ ისმენთ? ვიღ. 61 11 25. თუ დილით არ გიპასუხეთ, ესე იგი უკვე მკვდარი ვიქნებით ამ შემთხვევაში სასტრაფოს დაუვეკეთ. ვაშლოვანის 15-ია ჩემი მისამართი. ვიციანი ნელი. მაბადიეთ, განწუხებით. ქალბატონო, თქვენ მე მიცნობთ? არა, შემთხვევით მოუხდი თქვენთან. იქნება სასტრაფოსათვის მიგემართ? არა, არა, სასტრაფო ვერაფერს მიშველის. რომ წამოვიდე ხო? არავითარ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში არა, იცით მე კარს ვერ გაგიღებთ. მოკლედ თუ შეგიძლიათ შემისრულეთ ეს თხოვნა, თუ არა მე კარგად ბრძანდებოდი. უცნობმა ყურმელი და მიიღო. მიპასუხა სამარ ძენში მიკეცი მამები. არ ვიცი. სხვაგან მოხდა. რა სხვაგან მოხდა? 10 წუთია ელაპარაკე. აღარ ვიცი, ნაფრიდი. რამდენი ჩელ უნდა წაიკითხო ერთი და იგივე. ციგნის ჟურნალი გაზეთი, ციგნის ჟურნალი გაზეთი. რა ციგნის არათო მომახჭის? დაიძინე. ტელეფონი რომ დაიგავს ისევ მელივიდე. რა გისაღება ორნაბირზე მისვა? დაიმე. და საერთოდ სადაა პოსტალი? ჩუნდა. მის ხელს გააღვიძე. ლოგინ ქრეშკეკნე. წავე. ლილი? რა იყო? ლილი კომარი. ლილი? რა იყო? ლილი, გადი, გადი, ერთკი გადი. მეკი კავა. მეკი კავა, მაგრამ ხომ ხედავ რას გიშობა ეს სიგარეტი? რა სიგარეტი, ეხლა გაციებული მაცო. გადი, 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 გადი. საწოლო თახში გავედი. წამოვწეხი და 5 წუთი ჭერს მოჩერე. ვერ მომისვენე. წამოვდექი და ალათი მოიხო. ჩალი პოსტალი კარადის ქვეშვით. ქაღალდი, რომელშიც ნელი კვიციანის გვარი მეწერა და მისამართი ჯიბეში ჩალი. ჩალი თვალით მეუღლეს გავხედე, რომელიც ისევ წიგნის კითხვით იყო მართული. ისევ დაბრუნდი საწოლში. წამოვწეხი, მაგრამ ვერ დაიწი. ავთქებით ეცა. ავთქებით ეცა. ვენეციის როგორ უჭირს იმ ქალს. ძალიან შეშირებული მაქვს. მაგრამ ჩემ სახლში არის გამგები არის ვინმე. აუხსენი ახლა ვერის. იმიტომ დგები საწოლიდან. ვიცვალ და მივდივარ რომ ვიღაც უცნობმა ქალმა დამირეკ ამა და ამ ადგილზე ვცხოვრობ ძალიან ცუდად ვარ და თუ კაცი ხარ. მოხეშვენა. აღარი ძინე. ამიკა. კარგი. როგორ გინდა? ძილი გამეტოთა.
ჯერ ერთი სასაცილო თარიღად. მეორეც ეჭვი შეეპარებათ ჩემს სიმართლეში. ესამეც რაღაც ეს ყველაფერი დეტექტიურ დასაწყის გავს. დავიჯერე, რომ თქვას შემთხვევით მოხდა ჩემთან. ვიცა. ვიღაცა მოცლილი არ ხუნდებდესა. მაგრამ ძალიან გულწრფელი ხმარი ჰქონდა. ვიცა. თუმცა თუ სასიკვდილოა, ამაღამ მაინც ვეღარაფერს უშენე. თუ სამკურნალოა, ხვალ დაურეკავდა ექიმს მიუყვა. ხანდა ამას უსაშოთა. ჯარასთან დავდები და როგორც იქნა აფრიკე 61 11 ალო ის როგორც ზანდები კალკუტონი მადმო გოჩო სოხელის რომ დამერეკეთ ძალიან შეშინებული ხო? მაგატიეთ ბატონო გოჩა. გულწრფელად მომიტევით. ჩემი ქმა არი მივლინებაში წავიდა. შვილმაც დაიგვიანა. დიდი ბიჭია უკვე, მაგრამ მაინც ნერვი უარყო. ხომიცით მაგათ დაბადების დღეებს და მიზესებს რა დაულებს მე კიდევ ავად მყოფ ქალს როგორც ჩანს გული დამისუსტდა და ვენ ხმერთა დაგიფარით სიკვდილი დავიწყე ჯერ ხელები და ფეხები გამიცივდა მე ციომა უკმა დამასხადა ტელეფონისთვის არც კი შემიხედავს ჩემი ქმარშვილის დაბადების წლები და თარიღი ავკრიფე და შემთხვევით მოუხდი თქვენთან ვიფიქრე გული რომ წამირიდეს ან წერილი წავიღო ერთმა ვინმე მაინც ხომ უნდა იცოდეს მე მეხარია თქვენი ხმის გაგონება ეხლა ხომ კარგად პირველი საათი იყო ჩემი შვილი რომ უბრუნდა და ცოტა მიმიშვა ალბათ კალბატონო თუ საიდუმლო არ არის რაღაც ქენს მტერს ბატონო გოჩა რა თქვენი სახელი? ქენს მტერს ერობჭკეს სამი წელია ლოგინად ვარ ჩავარდნილი კიდურებს ვერ ვგრძნობ ასე მეუბნებიან მარილების დაგროვება გაქვსო უწინ კუნტობას ეძახდნენ მე მარილებმა შეგაშინათ კალბატონონე აბატი ერთი წუთი ბაბაკეთ, ბაბატონონე. ბავშვებს დაუცაცხენე. იასამას ვინ დაეცებს? აყოებულ ალუბლებს, ტოტებს ამტრევე. საცხოვრეთ, ბატონო გოჩა. გურამიშვილის ქუჩაზე. ჰაკის ბოლოს რომ სახლია თუმცა. ხო. ჰაკის აბუთალოს გზის დასაწყისთან. შენიერი ადგილი. ადგილს არ აუშავს, მაგრამ ძალიან ხმაურიანია. ხმაური ახლა ყველგანაა.
მარლინზე კითხებ, გაბატონო. რომეთქვით, ბატონო ხოჭო. არის. ეს მარილები არ არის. ეს შავჭირზე უარესი არაც მეჭი. სამი წელია მეთქი ლოგინად ვარ ჩავარდნილი ჯერ. ფეხები მომწყდა და სამსახურს თავი დავანებე. მასწავლებლად მუშაობდი, გეოგრაფი ვარ სპეციალური. ხოლო ერთი წელია ხელებსაც ძლივს ვიმორჩი. ტკივილი ტკივა. საშინლად, თელი დღეები გამაყუჩებელ საშუალებებზე ვზივარ. როდემდე უნდა გაგრძელდეს ასე? გრაიულის კალბატონუნელი! გრაიულის კალბატონუნელი! რა ვიცი, ეს ოხელი მარილების დაგროვებას ამ ბოლო დროს ეფექტურად მკურნალობენო! ისიც ერჩემს მეგობარს! მუმეთქვით! იმიტომ, რომ არ არსებობს საშუალება, რაც ჩვენ არ ვცადეთ. დაავხალეთ ჩემი ამბები ან ჩემი ავადმყოფობით და მოწყალე. ჩემი ამბავი გადაწყვეტილია. სიკვდილი მჭირს, ბოლო დღეები მაქვს. მოდით, თქვენ შესახებ მითხარით რა. მე არაფერი ვიცი. წერალი ვარ. 19 წლის ბიჭი ვარ. ღმერთმა ბედნიერი გიმყოფა. ჩემაც წელს დაამთავრა სკოლა და ჯერჯერობით უსაქმოდ მყავს. მოუკვდა დედა. ჰაბარებდა. კი, ჰაბარებდა. ქულები დააკლდა და მეუღლე კალბატონი. მეუღლე შრომის დაცვის საკვლევ ინსტიტუტში მუშაობს. ეხლა ხომ უკეთესობა მოიცი? არავით არის. იცით, ლაპარაკიც აღარ უნდა ჩემს თავზე. ჩემი დღეები დათვლილი. ბედნიერება ახლა ჩემთვის სიკვდილი. ხო არა. იცი, ძალიან მაღალ ფარდონად გეჩვენებათ ჩემი ლაპარაკი, მაგრამ როგორ ცუნს ჩემ თავს. როგორ გეკატრებათ? როგორ გეკატრებათ, ქალბატონელი? როგორ შეიძლება ახალგაზრდა ქალმა ასე დაბაროს ფარფარი? მაპატიეთ? მაპატიეთ, ბატონო გოჩო, მაგრამ მე ამ ბოლო დროს ეჩვიანიც კი გავხდი. მე ჩვენება თითქოს ხმარსაც და შუნსაც მოუბეზრდი. როცა მარტო ჩემი ტელეფონთან ისვლა წარგები. მეგობრების და დაწესებების ფულს გაგონებაზე ლაპარაკის ერთმანეთი იმიტომ რომ გავდი ხალხთან გაუთავებდი მათ მეთქობის არადა ისინი თავის მხრივ მართლები მართლები არიან მაგრამ მე დავიხალე მე გესმით რადგან მარტო მე ვიცი რომ აღარასოდეს იქნები კარგად და აღარ მინდა რა ეს გულის გაკეთება აღარ იმედი კი არა სიცოცხლის რწმენაც კი დავკრა. აღარც კი მახსოვს ბოლოს კარგად როდის ვიყავი, გესმით. კარგად ყოფნის სურვილიც კი აღარ. იცით, ერთხელ ჩემმა ქმარმა ბორბლებიანი სავარძელი მომიტა. ესე მივაგორებდი ფანჯარას და მთელ დღეს ქუჩაშიც ქერით პატარებდი. აი ახლა ფანჯრიდან გადახედვაც არ მადლობა ღმერთს მალე დამიყობს მიწა პირს და ყველაფერი დასრულდება მოვისვენ ესე ძალიან დამიჯერეთ ქალბატონი თქვენ კარგად იქნებით ადამიანებს რა არ გადაუტანიათ ქალბატონი ქალბატონო ბაჭა მე ეს ხშირად მოვისმენ დამიჯერეთ მადლობელი ვარ თქვენი ყურადღების არ გაგბრძანდებით.
მიგიზნეთ. შეგიძლიათ ერთ საფხოვარ შემისულოთ. დამეთ ბატონო. მაშინ არ გადადოთყვნილი ძალიან თხოთ. მე შეგვხვდები დახეთ ჩემი ტელეფონი და დაიწყეთ. მაშინ აუგები და შემთხვევაში. თქვენ ხომარ ფიქრობთ რომ მე ადამიანს ვგავ. თქვენ დიანანე და ჩემი ქმარშვილი არ ხედავთ სამყაროში. არ გაბედოთ და არ მოხვით. მარტო ერთხელ დაგიღებთ. დავით. ეს სიბრალულის ყურადღებაა და
არ ჭირდა მე ეს ყურადღება. გაიგეთ. გაიგეთ. არა ვარ მე ის ქალი, რომელიც თქვენი ხშირი რევის გამო ქვეყნისკენ მობრუნდება. მე სიცოცხლესთან ანგარიში უკვე გავასწორე ადამიანებთან ურთიერთობის რკვევაც. დავასრულე ასე, რომ გათავისუფლებთ ჩემთან შეხმიანების თქვენი ჯენტლმენური მოვალეობისა. ჩვენ ხომ შეთანხმებით? ჩვენ არაფერზე შეთანხმებულად გაიგეთ, შეთანხმებები დავამატეთ. არ გადადოთ ქალბატონმა. მიუხედავად იმისა, რომ ეს აღარაფერ შუაშია და აღარც მნიშვნელობა აქვს, მე ქმრიანი ქალი. საერთოდ ექიმი მოვიდა და უნდა მომებს. არ გადადოთ ურმილი ქალბატონმა. არ გადადოთ ურმილი ქალბატონმა. არ გადადოთ ურმილი ქალბატონმა. სად ზოგჯერ მთელი ჩვენი ცხოვრების არსებაში ვერ ვაფშია ფერი. ისე ერთმანეთს ზრუნავდით და ამ საზრუნავს მოერსა მთლიანად ჩვენ არს. ეხლა აწუჩი წამალი გაქვს დასალები, არ დაგავიწყდეთ? ხო, ზურა ჩაგზავნის საერმეზე 4 საათზე, ზუსტად 4 საათზე მოვიტან და დავდგავ ყუთით. ხო, არ დაგავიწყდეთ? მადლობა. ისე ისე ერთი წუთით ამოვაჩენდა. რა? არიდან შემოვიხედა. რა მნიშვნელობა აქვს, როგორ იყო? არა.
არა, ვითარ შემთხვევაში იცოდე, თავს მოვიტო. კარგი რა გოჩა, აი ავდგები და მე თვითონ გნახავ, კარგი როცა იქნება. გოჩა. ო. კარგ გაზაფხული რა. ისე რა. ილა ჩაიცი ხო? არ გაცივდე. კარგს. აბაჰე. თან საერთმის მიტანე არ დაგავიწყდეს. არ დამოვიწყდება. არ მომეკარო. არ მომეკარო. ღმერთო ჩემო. როგორ ეხვეწებოდა ჩემი ქმარი. არის ხრიჭოდან ერთი წუთი შემოვიხედა. აქ ინახა. და მნიშვნელობა აქვს როგორი ხარ. რა რომეო. რა გითხრა ჯულიეტა. შემოიხედე რომ. არა. თუ მოხვალ თავს მოვიდო. კაცი ვერაფერში ვერ დაგაცმულებს რი. მართლა არ მინახავს. აი ასე მხოლოდ უნიჭო ფილმებში ხდება. როგორც გინდა ისე. შვიდად მე დაპარაკებ. ეს იცი რას ნიშნავს. რას? ვერაფრის დასასრულს. აი ამ წუთიდან. მე და შენ უკვე ჩვენ აღარ ვართ. ჩვენ ოჯახი აღარ ყოფს. ამას მე კარგა ხანი აღვდნობდი. ვაიცო. ამ ბოლო დროს შენ ისე იყავი დაბნეული და აფორიაქებული რომ მხოლოდ ტელეფონის ზარის მოლოდინი ცხოვრობდი. ამას რა დიდი მიხვედრა უნდა. იქლებ მართალი ხარ. მაგრამ არის ერთი მაგრამ. რომელსაც ქალები ვერასოდეს ვერ მივხვდებით. უფრო სწორედ შენ ვერასოდეს ვერ გამიგებ. რატო ბოჭი? რატო? ლენკას ძალიან ვჭირდება. ეს ყველაზე სასიზღარი ფრაზა. ცოლის მოღალატე ქმრებს რომ წამოწდებათ ხოლმე. აი როცა სახლიდან გაქცევას ამიღებ. ხომ გითხარი ვერ გამიგებ მე. რომ გაგიგო შენ არ უნდა გაძლებდეს ხელს. მე შენ იმდენად მაინც მიყვარხარ რომ არ დაგტანჯო. არ დაგხალო გაორებული კაცის ცხოვრებით. აკაც
გინდა იყო და იქაც. ვერც არ მიდივარ. უბრალოდ ფემიდი. რატო? ჩემ გამწვანე გზაქვს. სურგი შევაქცია. ძალიან მიდოდა. ქვეყნისაგან შემომებრუნებინა, მაგრამ დაგვიარებული. თუ ეს ყველაფერი სიმართლეა, გმირი ქმარი მყოლია. ასე ნუ ველაპარაკი. გმირი ის არის, რომელიც რაღაც დიდ სხვებს გაიღებს. იგი არავით არ არის მსხვერპლი არ გამოდი. ქმნი მიგავ, რომ არა გინდოდ ანაშიტებს. უბრალოდ გარემოება არ გაძლებდა საშუალებას. ის უბედური ქალი, როგორც შენ ამბობ, დაწირულია. ველი უბედური არ არის. ძალიან მიჭირს იმ ქალზე შენ თალაპარაკი. იგი დიდი სიყვარულის ღირსია. და რომ აღარ შეუძლია ეს დიდი სიყვარული. და ვინ გითხრა, რომ არ შეუძლია? ელი ძლიერია. იმდენად ძლიერი, რომ ვერც კი გავიგე, როგორ მექცა მოთხოვნილებად მასზე ზურმა. შენ ის არ გიყვარს? გებრალებო! გებრალებო! ბავშვს ამდალისი არაფერი სჭირს. სათქმელი რომ ყოფილიყო, მე თვითონ გეტყვით ყველაფერს. ყველას აქვს ერთი საიდუმლო მაინც, რომელსაც ყველაზე ახლობელსაც ვერ ასოდეს ვერ ეტყვი. მაპატია. შეეცდები მაინც ამას. მაპატია. ალბათ ძალიან დაკავა შემა ცნობის მოყვარეობა. ჩემთვის სულ ერთი ხომ არ ხარ. მეც არ შემეცნო სხვანაირად. მეც არ შემეცნო სხვანაირად.
ბარო ქრისტოტები. საფაზე და შეგვიცოდებდნენ და თავს დაგვანებდნენ.
ვერ გაგვიწევს. არ შეგვიწევს. Just stop it!